ეს წერილი, რომელიც დაიწერა სინოდის გადაწყვეტილების საფუძველზე, არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია. მე წაგიკითხავთ პრეზიდენტის ადმინისტრაციაზე და მიწერილ აი ამ წერილს. ეს არის გაგზავნილი 8 ნოემბერს, მოგეხსენებათ, სინოდი იყო 31 ოქტომბერს. მოგესალმებით პატივისცემით და მოგმართავთ ამ წლის 31 ოქტომბრის წმინდა სინოდის გადაწყვეტილების საფუძველზე, სადაც აღნიშნულია, რომ დეკანოს გიორგი მამალაძეს, რომელსაც შეჩერებული აქვს მდელსახურება, გაეწიოს შუა მდგომლობა საქართველოს პრეზიდენტთან შეწყალების თაობაზე მისი ოჯახის რთული მდგომარეობისა და არაერთგზის თხოვნის გათვალისწინებით. სულ ეს არის, რაც წერია მიმართვაში. საპატრიარქოს არევალება პრეზიდენტის გამონათქომების კომენტირება. ჩვენს პოზიციას ვაფიქსირებთ ხოლმე.